Olarizebuli caremo, romelic araert saertașorizo tascunași aisaha, da sidzului senic savse hovăltri uroba, moc medeps mediis mimart mosahleobis tamuki de bulebaze. Heli suplebis mhardam cerebi hiet, hovăl cuari moritebisa da șișis garșe. Reportiorebs fizicura ta situerat upiris pirdebian. Mediis mimart agresie ki cansa cu trebit arcevnebze icruznoba. Ramdeni metrisin, cașukebisas, cueni jurnalisti Teo Putkaradze, თავდა სხვის მსხვერპლი გახდა. Შედეგად საქმეთა სამინისტრო მძიება დაიწყო, თუმცა არავის გაუკვირდება საქმე თაროზე რომ შემორჩეს და დამნაშავეები არ დაისაჯონ. Ეს ხომ ჩვენს ქვეყანაში კარგად დამკვიდრებული პრაქტიკა. ახალისებს თუ არა ძალადობას დაუშელობის სინდრომი. მეორე ბლოკის სტუმრები ჟურნალისტები თეო ფუტკარაძე და თამარ თედიაშვილი არიან. Მოგესალმებით კოლეგებო, მადლობა იმისთვის, რომ გვეწვიეთ და უპასუხებთ ჩემს შეკითხვებს. Მოდი, თამარ, თქვენი დავიწყოთ, იმიტომ რომ ყველაზე რა ვიცი, საარისკო შემთხვევა შენ მოგივიდა არჩევნების დღეს. Რამდენიმე მეგრით წოდებული ძველ ბიჭები, ავტორიტეტები დაგიპირისპირდნენ, ქვებს გესროდნენ, თმებზე გეკაჩებოდნენ და მე როცა ვუყურებდი კადრებს, ძალიან შემეშინდა, იმიტომ რომ სიცოცხლის მოსპობის ძალიან დიდი რისკი იყო. Აი, თუ შეგიძლია რომ გავიხსენოთ რა როგორ მოხდა და აი როგორ შეეძელი რომ ტერიტორიას გამოცლოდი და მასალა შეგენარჩუნებინა. Პირველ რიგში არ მიცდია ტერიტორიიდან გამოცლა პირდაპირ, ანუ პირველ რიგში ჩვენ როცა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი, რომ ამ ადამიანებთან კომუნიკაციაში არ შევსულო, არ შეკითხვაც არ დამისვამს. Ჩვენ როცა ადგილზე მივედით, ესეგრეთ წოდებული ძველი ბიჭები იყვნენ უბანთან, არღობდნენ კანონს, მაგრამ როცა დაინახეს უკვე ფორმულას ავტომანქანა, მოშორდნენ ამ უბანს და უკვე დისტანციის დაცვით დადგნენ და აქედან გამომდინარე არც მივსულვარ შეკითხვის დასასმელად. Ჩავსხედით მანქანაში მე და ჩემი ოპერატორი და უკვე ვაპირებდით უკან დაბრუნებას. Საოცარი იყო ის ფაქტი, რომ მოგვიახლოვდა ერთ-ერთი მადგანი. Აი, ამ კადრებს ვხედავთ ჩვენ ახლა ამ ადამიანებს. Კი, მოგვიახლოვდა ერთ-ერთი მადგანი, პირდაპირ თვალებში ჩავხედა, ქვა აიღო და მანქანას ესროლა დაგვიზიანა ქვა. Მას ჰქონდა ალბათ მოლოდინი, რომ შეგვეშინდებოდა და იქიდან გავიქცაოდით. Ჩემი მყისიერი რეაქცია იყო ის, რომ ოპერატორს ვუთხარი, წამოდი, კამერა ჩართე და უკვე გადავხტი, რომ მომეთხოვა პასუხი მიმეღო, რეალურად რატო გვესროდა ქვას. ماشي, როცა არანაირი კონტაქტი ამ ადამიანებთან არ გქონია. Გაიქცა ეს ადამიანი, თუმცა მე აი, რა სიღებდით და რა გამოიწვია მათი გაღიზიანება? ეს ადამიანები იდგნენ ეზოში, ჩვენ ვიყავით ეზოს გარეთ. Ერთ-ერთი დამკვირვებელი ჩავწერეთ ღობესთან, შეგვიძლია ანუ ჰქონდათ ინფორმაცია, რომ იქ დარღვევა იყო იმ საარჩევნო უბანზე და იცოდნენ, რომ ამისთვის იყავით მისულები იქ. Კი ბატონო, ეს ადამიანები, სანამ ჩვენ მივიდოდით, იდგნენ უბანთან დისტანციის დაცვის გარეშე. Როცა უკვე მივედით, მოშორდნენ უბანს და აქედან გამომდინარე აღარც გვიცდია ამ ეგრეთ წოდებულ ბეიჯიან ძველ ბიჭებთან კომუნიკაცია. ჩვეულებრივად ჩავწერეთ ღობის მეორე მხრიდან ერთ-ერთი კოორდინატორი, დამკვირვებელი უფრო სწორად, და შემდეგ უკვე მოვდიოდით. ანუ იქიდან გამომდინარე, რომ მათ ტელევიზიის გამოჩენა არ ესიამოვნათ და დაიმალნენ, მოშორდნენ იმ ტერიტორიას, ამ ადამიანებთან აღარ შევსულართ კომუნიკაციაში. Პირდაპირ მანქანასთან მოვიდა და ქვა გვესროლა და შემდეგ უკვე როცა გადავედი და აი ვთხოვდი პასუხს, აი რატო გვესროლე ქვა, რატომ გვესროლე ქვა, ანუ ან ესე ვთხოვდი პასუხს, მისგან პასუხი ვერ მივიღე. გადმოიხურა კაპიშონი, აიფარა პირბადე და გადაიმალა, სცადა უფრო სწორად დამალვა, თუმცა ვერ გამექცა. იმიტომ რომ აი მინდოდა მომესმინა პასუხი, ძალიან გაუბრაზდი, როცა უმიზეზოდ გესხმიან თავს და მხოლოდ იმიტომ რომ ფორმულას ლოგო დაინახეს ავტომობილზე, დაგვიზიანეს ავტომობილი, ბუნებრივია ძალიან გაუბრაზდი და მინდოდა მომესმინა მისგან პასუხი, რომ აი რის გამო გვესროლა ქვა. Არგუმენტი ხო რა იყო საინტერესოა? შემდეგ უკვე კამერის გათიშვის შემდეგ წამოვიდა სიტყვიერი შეურაცხყოფა ძირითადად ოპერატორის მიმართ და მუქარა პირდაპირ რომ მოგძებნიდა და შესაბამის ზომებს მიიღებდა. Მე უკვე მეორე სერია იყო, აი რას გვიზამ, ვის რას უზამ, რატო გვემუქრები და აი ყველაზე სასაცილო იყო ის, რომ იმის ნაცვლად, რომ აი გონიოში არის ქართული ერთნების მაჟორიტარობის კანდიდატი, რომელიც მაჟორიტარი ვერ გახდა, მამუკა კაკაბაძე, რომელიც ნაცვლად იმისა, რომ ეს ბეიჯიანი ძველი ბიჭები დაეშოშმინებინა, გამოესარჩლა მათ და მათთან ერთად ჩაერთო ჩვენს წინააღმდეგ ჩხუბში.
ჩვენ მიმართ, ჩვენ მიმართ გამოიჩინა მანაც აგრესია. Შემდეგ ერთმანეთს წამოეშველნენ უკვე ეს მიეცათ გული რომ და რამდენიმე ადამიანი ერთი რეპორტიორის წინააღმდეგ ამაზე აუცილებლად ვისაუბრეთ თამარ რომ ხელისუფლება ახალისებს ძალადობას აუცილებლად დაგიბრუნდებით თეოს მინდა ვკითხო შემდეგ კითხვა მასთან მექნება მე ვარ ამ ტელეკომპანიის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი და როდესაც მაგზავნი გადაღებებზე ჩემს რეპორტიორებს და ტელეფონზე როცა შემოდის ზარი სულ მაქვს შიშის განცდა რომ აი ხوار ესხმიან ჩემს რეპორტიორს თავს და აი დახმარებას ხوار მთხოვენ ხოლმე არაერთი ასეთი შემთხვევა რა ხან იყო სულ ამის განცდა და შიში მაქვს აი ბოლო შემთხვევა წინ არჩევნებზეც იყო პირველ ტურზეც მოქივიდა ინციდენტი თეო მეორე არჩევნები მეორე ტურთან დაკავშირებითაც კოორდინატორები ადამიანები რომლებიც ამორჩეულების ეგავლენას ხმების ეგავლენას ცდილობენ გიპირისპირდებოდნენ თქვენ აი როცა აფიქსირებდი დარღვევებს აი გვითხარით წერეთლის ქუჩაზე მოგივიდა ბოლო ინციდენტი როდესაც საბავშვო ბაღის ერთ-ერთი ძიდა დაგიპირისპირდა აი თუ შეგიძლია რომ გაიხსენო და აი რა კითხვა დასვი შენ რის გამოც გაღიზიანდა ის ადამიანი პირველ რიგში დავიწყე ფიქედან რომ ხშირად გონიათ რომ ჟურნალისტები ვაღიზიანებთ რესპონდენტებს ჩვენი კითხვები, თუმცა გასაოცარი იყო ის, რომ ჩემი მისვლიდან გაღიზიანდნენ ეს ადამიანები და პირველივე კითხვაზე წამოვიდნენ შეურაცხყოფილად, მომართავდნენ, იყო ხელისკრის ფაქტებიც. Მე მათ ვკითხე უბრალოდ, რომ რა საკეთებდნენ საარჩევნო უბანთან მობილიზებულები, იმიტომ რომ იქ იყო არა ერთი, არამედ ათეულობით ადამიანი მობილიზებული, სამწუხაროდ კადრებში დაფიქსირება ვერ მოახერხეთ, იმიტომ რომ იქ ისეთი ინციდენტები მოხდა, რის გამოც ფიზიკურად ოპერატორმა ვეღარ შეძლო სრულფასოვნად გადაეღო იმის გადაღება რაც გვინდოდა რომ რეალურად რისთვისაც ვიყავით ჩვენ იქ მისულები. Დი ხან დროს ხარ ალბათ მოგერიების რეჟიმში რომ ტექნიკა არ დაზიანდეს, გადაღებული მასალა შევინარჩუნოთ. დიახ, ტექნიკის დაზიანებასთან ერთად ჩვენ გვქონდა არაერთი ასეთი მცდელობა პირველ ეტაპზე მათ შორის, როცა ეცადნენ რომ ჩვენთან წამოსულიყვნენ ხელისკრით რაღაც ზიზღით და შეურაცხყოფილი, ამიტომ მივაქციეთ ყურადღება ამ ორ ადამიანს. Თუმცა მე მინდა აღნიშნო რომ იქ იყო ძალიან ბევრი პოტენციური მოძალადე, რომლებიც სამუშო ტაქში იყვნენ შეკეტილები და ხმაც კი ისმის ვიდეო მასალაში, გავრცელებულ ვიდეო მასალაში, რადგან ისინი ახალისებდნენ ამ ძალადობას, მათ მოსწონდათ ეს აქციები და იცინოდნენ. ანუ გარშემო მყოფები, როცა შენ უკვე ხარ რაღაც განცდებში, ვცდილობ რომ თავი გადაირჩინო, მასალა გადაარჩინო და გვერდით მყოფები იცინიან. ეს არის რეაქცია მათ. იცინოდა ხალხი, არც ერთი მათგანი არ გამოსულა. მე მინდა აღნიშნო, რომ ქართული ცნების მხარდამჭერები იყვნენ ესენი და რეალურად ისინი გაღიზიანდნენ იმაზე, რომ რეალურად მე ვამხილე ისინი, რომ იყვნენ მობილიზებული და ამურჩევლის ნებაზე ახდენდნენ ზეგავლენას. აქედან გამომდინარე მათი რეაქცია იყო დამცინავიც მათ შორის და არც ერთი ადამიანი არ გამოსულა და ჩემც მიმართ, როგორც ადამიანის მიმართ პირველ რიგში და შემდეგ უკვე ჟურნალისტის მიმართ, მათ სოლიდარობა არ გამოუხატავთ. ეს იყო ჩემთვის გამაოგნებელი. მე რეალურად ვერ მოვახერხე, ხელი შემეშალა ჩემს საქმიანობაში და ვერ მოვახერხე, რომ გადამეღო ის, რისთვისაც მივედი და შემრჩა ხელში რეალურად ზიზღი, შეურაცხყოფა და ხელისკრა. დიახ, აუცილებლად ვისაუბრებთ საგამოძიებო პროცესზე, იმიტომ რომ ჩვენ ამ თემას ბოლომდე აუცილებლად მივყვებით. პოლიციას უკვე ძიება აქვს დაწყებული სამი მუხლით. აი თამარ, აი ვისაუბრეთ ზიზღზე და ხედავთ კადრებს და ყოველდღიურად ვისმენთ, აი ძალიან მიკვირს და ხშირად ფიქრობ, რომ საიდან ამხელა აგრესია, ზიზღი, აი რით შეიძლება აღხსნათ და რით არის განპირობებული, აი შენ როგორ შეგიძლია შეაფასო, როცა მიდიხარ გადასაღებ მოედანზე, ადამიანს უსვამ კითხვას და მისგან მოდის აგრესია. ხშირ შემთხვევაში კითხვის დასმა, თქო, სწორად თქვა, კითხვის დასმა არ არის საჭირო იმისთვის, რომ ლოგოს გამოჩენა საკმარისი არის. ეს პირველ რიგში, ჩემი აზრით, აუცილებლად პირველ რიგში გამოწვეულია ხელისუფლების დამოკიდებულებიდან გამომდინარე. როცა მე რომ მერობის კანდიდატი და შემდეგ უკვე ქალაქის მერი გეუბნება, რომ შენ თვითონ ხარ მოძალადე როგორც ჟურნალისტი და ამართლებს ამ ძალადობას, მაგრამ ასე იწყებენ, როცა თვითონ პოლიტიკოსები ამართლებენ ამას, როცა ხელისუფლებისგან არ არის არცერთი რეაგირება, როცა 5 ივლისის შემოქმედები ორგანიზატორები დღემდე დასჯილები არ არიან. ბუნებრივია, რომ ამ ადამიანებს ჩვეულებრივ რიგით მოქალაქეებს უჩნდებათ ეს დაუშველობის სინდრომი და შემდეგ უკვე მასშტაბზე იყურებიან და როცა უკვე განსხვავებული აზრი გაქვს შენ ან განსხვავებული პოლიტიკური აზრი გაქვს ან უბრალოდ არ მოსწონხარ, პირდაპირ გადმოდიან შეტევაზე. ეს არის აბსოლუტურად ჩემი აზრით, ეს არის აბსოლუტურად ხელისუფლების და სამართალდამცველების უნარობის შედეგი. ეს ძალიან ბევრი ფაქტი გვაქვს, როცა ჟურნალისტებზე ძალადობა იყო.
Mara tu jurnalist ebze tweeton politicos ebze zaladoba. Ai rat o vera tsnobiere ben adamiene bi mesmis, rom amas aketeben tsakhalisebis shemdeg, magram ai rat o veri azreben adamiene bi imas rom și asta zulă masă, e tot un țahmoc, unde sa asete realobiș ținește, da, ceagoron, da, satkmeli roca ekneba, ciuen vart, mistui se erta derti sa șoaleba. Ai hom nebismere adamien, hoci irdeba rom, misi problema, misi uplebe, bidai, ce as medit. Ai dat om veria zrebe namas. Care mă indenet polarizabulie, da, indenet helișeț, ho amarceu nebis proces, ține sa arceu perioadă, ci gansa cu trebit, polarizeba si zulului se. Am ეს realurat, ce uleb revi mocala kebi, de sazogadoeba, veret snobi erepstro, ჩვენც jurnalist abit, veret sazogadoeba, iseti venecili, rogorit stavat. Arvart gans hoabul abit, ce uleb, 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 ce ce mi-a luat salarii, s-a rotat respondent, mi-a stăv. Mi-am rama, mi-a mușat temepse, temepse, de sakit hepse, romelic arari se da pirse, da, cam se depuli arari se, da, ai scoagam usavali ubralot, mi-a arama, cu simt, am rama, unda gama vechi, doi, mi-a rama, mi-a vihop asuhirot. Pasuhi Robelsa celodeba ce mi-a urebeli. Ai casa cu trebuie esa hezia, ai zogirti ce mi-a tare, mi-a mai zis, cum s-a făcut Robelsa, roce că e obne barom arminda comentarii, moeși. Ai ramnet storiali, ai comentarii sarga că e teba. Ai zogade dar are argumente, e gari, supravo, tau smart la bis sașoale, va mi-am ram, men, sulagat hotit, tu era jurnalistica și vorda, arcert respondenți, arca v-i de biuar, da, arcert respondenți, ciuma, dar ce mi-a zari, armit cum s-o argățărta, ciuma. Ან ეს ჯერჯერობით არ დამჯერებია რესპონდენტთან, თუმცა ეს არ არის საჭირო იმისთვის, რომ აგრესია გამოავლინონ. ანუ ეგ არის ისეთი არგუმენტი თავის მართლება თავის მართლებისთვის, რომ შენ რადგან მისდევ, რადგან ჯერთი შენ ჟურნალისტი ხარ და შენი მოვალეობაა, რომ პასუხი მიიღო იმ ადამიანისგან, ვისაც კომენტარი აქვს ამ საკითხზე გასაკეთებელი იგივე, ძირითადად ხელისუფლების წარმომადგენელთან ვაწყდებით ხოლმე ჩვენ ამ პრობლემას. თუმცა არ არის საჭირო, რომ გაეკიდო რესპონდენტს და არ არის საჭირო, რომ მეც ხშირად მითქვამს ადამიანებისთვის, რომ არ მსიამოვნებს, როცა ყველა კადრში გავრბივარ და ადამიანს მივსწრებ. ჩემთვისაც ძალიან უსიამოვნო და უხერხული შემთხვევა, მაგრამ აი სხვა გამოსავალი არ მაქვს, იმიტომ რომ კომენტარის არ გაკეთებით მაყურებელი ფიქრობ, რომ ვერ მიიღებს informația. Ai profesorul Valia, mi-a văzut comentarii, da, m-a curebat, s-a urmărit, a ceunat, m-a vrenepit, s-a mțuharat, ძირითადად ხელისუფლება არ გვაძლევს არის საშუალებას, რომ მათი ჩუმადყოფნით კომენტარის არ გაკეთებით, განსაკუთრებით კრიტიკულ მედია საშუალებებთან, როგორც წესი არჩენდებიან. ახლა არჩევნებზეც ჰქონდა ეს შემთხვევები, რომ უკანაკარიდან გვეპარებოდნენ, ანუ მერობის კანდიდატი, რომ ჟურნალისტებს უკანაკარიდან ეპარება, ნუ ეს ცოტა. კი, გუშინელი შემთხვევა. გუშინელი შემთხვევა მაგალითად ვერ წარმომედგინა თეოს, ვინც დაესხა თავს მოძალადე საბავშვო ბაღის ძიძა, დავადგინეთ სათმუშაობდა და მივედი საბავშვო ბაღის გამგესთან, რომ მეკითხა, რომ მოძალადე როგორ მუშაობს ბავშვებთან. Ai rauden casa cu ericari, am kit ho kera, da, ce-mi scamu ce nis, șem de cuque, ti za garbo, da, ce-mi prisut, zalian maulot de liho, ratoșe iz lepota, iz kakce uliho. Arkit, teo, șem ze polu kit ho max aseti, mema intereseps, sagamuțebo, sam sa curs miu martet, იყავი საგამოძიებო პროცესში ღებულობ მონაწილეობას და კითხვაზე იყავით. აი, რამდენად გაქვს იმის მოლოდინი და განცდა, რომ ეს საქმე მივა ბოლომდე. ჩვენ ბუნებრივია არასოდეს არ ვიღლებით და ბოლომდე მივყვებით ამ საქმეს, მაგრამ მოლოდინი რამდენად გაქვს საგამოძიებო ორგანოს? Rodrigo, mi-a dat niște fapte, rom, mi-a martat gamuzebas, fapte, dar mi-a oret. Tia, hai, etirși cavida, ma cure bristis lucan martot, etirși cavida, masala, așcara, așcara, igo, zaladoba, mukara, profesorul sakmenoba și hel și latumca, și nega sakmeta sami s-o arți kitap coșire, etirși cavida. Acten gamdare, mi im zgamorom, im drăscade turtul regimit mușau de virmu, va herhe sa gamuzebuț, ca comunicații sunt arebatumca. Matim Hridan ar copila, este ce-mi spune matroma.
შემხმიანე ბოდნენ, მთელი საქართველო მოიცვა ამ ვიდეო მასალამ, ამიტომ გადაწყვიტა რომ მეორე დღეს მიმემართა, რადგან თავი ვგზენი როგორც შეურაცხყოფილი და ასევე მე შემეშალა პროფესიულ საქმიანობაში ხელი. აქედან გამომდინარე, აი საგამოძიებო პროცესში როცა იყავით, აი ეს მინდა რომ გაიხსენო, აი პოლიციელების მხრიდან რამდენად გრძნობდი შე როგორც დაზარალებულს, დაზარალებული მხარდაჭერას, რამდენად გქონდათ იმის განცდა რომ ისინი ამ პროცესს მიყვანდნენ ბოლომდე. Ii momentii roata uca cum gan igrebnei informatie este ura mohta rogur mohta. Me matcam xardac era vigrzeni. Tumta. Gavida ramdeni me dre da me armaxu informatie. Ese da me ne bidai kitxne tu ar dai kitxne samtu xarad. Eta derti razet mi da xaziga usa. Pirul tras roata vigau me sa gamuzie bozga bashi. Dai tu gamuzie ba zala do bise da mukaris pakte. Rat cum tuis uprom nishalovani xaram dat kapulikos. Profesiul salshashlashi. Da me movit xaveram dai დაემატებინათ ეს მუხლი, რის გამოც მე ახლიდან დავიკითხე და დაიწყო ისევ გამოძიება ამ მიმართულებით. Ანუ დაამძიმდა საგამოძიებო პროცესი. Მე ამის შემდეგ მათ შორის გუშინაც მოვიკითხე საგამოძიებო უწყებაში და მე ვერ მივიღე პასუხები ამ ადამიანებს. Საერთოდ შეეხმიანენ, დაამყარეს კომუნიკაცია, რას აპირებენ, როგორ აპირებენ. აქედან გამომდინარე, მე ჯერ კიდევ არ ვიმედოვნებ, რომ იქნება რეაგირება, თუმცა თუ კი ეს ფაქტი გახდება თაროზე შემოდებული, ვიფიქრებ, რომ ეს იქნება კიდევ ერთი წახალისება. Ძალადობის. გასაგებია. დავამატო რომ ჩვენს შემთხვევას მთავრობის თავმჯდომარე გამოეხმაურა, მე ვკითხე, მე თავად ვკითხე ამასთან დაკავშირებით და მითხრა რომ მოიკითხავდა ამ საკითხს, თუმცა ამ ეტაპზეც არანაირი ინფორმაციას არ ფლობდა, როგორც შენახსენე. ნახოთ თორნიკე რიჟვაძის დაპირებას და პირად კონტროლზე საკითხის აყვანას რა ფასი ექნება. Ჩვენ ნებისმიერი შესაძლებლობის ფარგლებში აუცილებლად ვკითხავთ თორნიკე რიჟვაძეს, როცა საერთო ღონისძიებაზე შევხვდებით. Პრინციპში მე მოლოდინი არ მაქვს საგამოძიებო ორგანოს კეთილს ინდიციერების და საქმის ბოლომდე მიყვანის, იმიტომ რომ ამის თქმის საფუძველს ისმაძლევს, რომ დაახლოებით ორი წლის წინ მქონდა არაერთი ინციდენტი ადამიანის სიცოცხლის მოსპობით მემუქრებოდა, თუმცა დღემდე საქმე თაროზე არის შემოდებული. Თამარ, შენ ინციდენტთან დაკავშირებით პოლიციას თუ მიმართი, ან მათგან თუ იყო კომუნიკაცია? Ჩემს ინციდენტში პოლიციელები იყვნენ დაახლოებით 10 მეტრში. Სანამ ფიზიკურ დაპირისპირებაში არ გადაიზარდა ეს ყველაფერი, სამართალ დამცავებმა მოსვლა ვერ გაბედეს, რომ ჩარეულიყვნენ. Ამით კიდევ ერთხელ გამიჩნდა დამოკიდებულება და ესეთი შთაბეჭდილება დამრჩა, რომ სამართალ დამცავებს უფრო ეშინიათ ამ ვითომძველი ბიჭების, ვიდრე მათ სამართალ დამცავების. Თუმცა შემდეგ უკვე, როცა ეთერში გავიდა ეს კადრები, მე ანუ როცა ეს ინციდენტი ამოიწურა, მივედი და მათგან მოვითხოვე პასუხი, რატო არ ჩაერივნენ, ისინი დაინტერესდნენ ჩემი ვინაობით და შემდეგ უკვე, როცა ეთერში მოხვდა, თავადვე აღძრეს საქმე. გამოკითხვაზეც ვიყავი, საქმე აღძრულია, სისხლსამართლის საქმე აღძრული ორივე პირის მიმართ, ერთის მიმართ ერთი მუხლით და მეორის მიმართ სამი მუხლით. მუხლები რომელი მუხლით? კი ბატონო, პროფესიული საქმიანობაში ხელშეშლა, ძალადობა, მუქარა და ერთის მიმართ სხვისი ნივთის დაზიანება. Და მიუხედავად იმისა, რომ რეალურად პრეცედენტი ნაკლებია ჩვენს ქვეყანაში, როცა სასამართლოს გზით რაიმე სამართლიანობის აღდგენა ხდება, ამის მიუხედავად მაინც მაქვს რაღაცნაირად ცოტათი იმედი შემორჩენილი და იმედი თუ იმიტომ მიმართა საგამოძიებო ორგანოს, რომ კიდევ ერთხელ მოახდინო სისტემის ლუსტრაცია. ორივე ალბათ, თუმცა მაქვს იმედიც და უფრო იმიტომ რომ მე თვითონაც ბოლომდე მივყვები აუცილებლად ყველაფერს გავაკეთებ, რომ კანონის სრული სიმკაცრით და ისაჯოს ორივე, აი ეს ორივე ადამიანი და შემდეგ, ანუ უბრალოდ და იყოს პრეცედენტი, რომ უმიზეზო ადამიანებზე თავდასხმა აღარ გაგრძელდეს ამ ქვეყანაში და მხოლოდ იმიტომ, რომ ჟურნალისტები ვართ და მიკროფონით და კამერით მოძრაობთ, ამიტომ აღარ მოგვაყენონ შეურაცხყოფა, აღარ გადმოვიდნენ ფიზიკურ ძალადობაზე, ამისთვის აუცილებელია, რომ ეს ადამიანები დაისაჯონ. გასაგებია, აი თამარ მახსენა თეო, რომ პოლიცია უყურებდა ამ ინციდენტს, შენც ჰქონდა პირველი არჩევნების პირველ ტურთან დაკავშირებით შემთხვევა, როცა ინციდენტის შემდეგ პოლიციას მიადეკი და კითხე, რომ რატომ არ ახდენდა რეაგირებას. დიახ, ზუსტად იქ, სადაც პირველი შემთხვევა მოხდა ინციდენტი, მაშინ საგამოძიებო უწყებებთან არ მიმართავს, თუმცა იქვე იდგა პოლიცია, მობილიზებული იყო და ამ ყველაფერს უყურებდა საკუთარი თვალით. მე შევამჩნიე, როგორც კი შევამჩნიე პოლიციის მანქანა, მივედი მას და ვკითხე, რომ რა რეაგირებას მოახდენდა ჟურნალისტის ძალადობის ფაქტზე. ისინი მეუბნებოდნენ, რომ არ შეუმჩნევიათ და არ დაუნახავთ და მე ვუთხარი, რომ მათ ვაჩვენებდი ჩანაწერებს,
Madloba, megobrebu, colegebo, imbistus rom pasxobdi, chem shegitxobs, da, kedev ertkhel shevaxsenit sazugadoebas, mat choris shinagan sakmeda saministros, rom aset paktebze, mkondes mkatsri da shesabamisi reagireba. Visureb, rom gadasageb moidanze, mskavsi incidentebisgan datsulebi qopiliqavit, dazghveulebi qopiliqavit, radgan adre tu kuian nebismier, tkuengani shesazloa აღმოჩნდა სუდ სიტუაციაში და გახსოვდეთ რომ ისევ ჩვენი დასაცავები და ჩვენი მხარდა ჩვენი მხარდაჭერა დაგჭირდებათ აუცილებლად. Მინდა რომ ეს გაიაზროთ და სწორად შეაფასოთ რომ არა ჟურნალისტები უბრალოდ თქვენ ბევრ რამეს ვერ გაიგებდით. Gadecema poziția amit dasrulebulia, madloba rom irchevt regionis mtavar arghs. Kemshvidobebit ertmanets samshabats 10-s nakhivarze shevxtebit.